Rasa protestē. Projektu va protestēt imas, rom gaurcelda internetī eventī, romlis mihebitats, ჩვენ გვეუბნებოდა ეს ნიუსი, რომ კლუბი ბასიანი და მისი წარმომადგენლები აპირებენ, რომ რუსეთში ჩაატარონ ერთგვარი კონცერტი. აქედან გამომდინარე, ჩვენ მოვედით პრიორექსში, რომ დავაზუსტოთ ეს ინფორმაცია. პრიორექსში ასევე მოთხოვოთ ამ ადამიანებს და დააფიქსირონ, რომ რუსეთი არის ოკუპანტი და გვითხრან, რატომ აპირებენ და რატომ მიდიან ოკუპანტ ქვეყანაში და რატომ უკრავენ იქ მუსიკას. პრიორექსში ეს უნდა გავარკვიოთ ჩვენ. შემდეგ კი გავაკრავთ სტიკერებს, რომელიც ამტკიცებს იმას, რომ ჩვენ ვართ იმ ქვეყნის წარმომადგენლები, რომლის 20%-იც აი ეს სტიკერები, რომლის 20%-ით აქვს რუსეთს ოკუპირებული. ასევე ჩვენ გვინდა გასაუბრება, თუ კი მოხერხდება იმ ადამიანებთან, ვინც პირადად აპირებს, რომ ჩავიდეს და იქ დაუკრას. ამიტომ ჩვენ მოვედით კლუბ ბასიანთან და ახლა მივალთ შესასვლელთან, სადაც იმედი გვაქვს, რომ დაგხვდებით. მოგესალმებით, ძვირფასო მაყურებლებო. გიორგი მოკვე ისაუბრა ჩვენი აქ მოსულ თავარი მიზანი რაც იყო და ყველაზე დასანანი გახლავთ ის, რომ რამდენიმე თვის წინ სწორედ კლუბი ბასიანიდან დაიწყო საპროტესტო მუხტი, რომელმაც მოიცვა ახალგაზრდების საკმაოდ დიდი ნაწილი და ამ საპროტესტო მსვლელობის და ამ საპროტესტო მოძრაობის თავარი მიზანი გახლდათ ის, რომ ჩვენ დაგვეცვა თავისუფლება და დაგვეგმო ძალადობა. და ძალიან ბევრი ჩემი მეგობარი, მათ შორის ჩვენი პარტიის წევრებიც, იყვნენ მათთან ერთად და ჩვენ მართლა გულიშეფტიოდა იმ ძალადობრივ ფაქტებზე, რაც ხდებოდა და მართლა ვეცინააღმდეგებოდით ძალადობას და ვიცავდით მათთან ერთად თავისუფლებას. დღეს კი ხდება რა? ბასიანი აბსოლუტურად საპირისპირო ნაბიჯებს დგამს, მიდის ქვეყანაში კონცერტის ჩასატარებლად, რომელიც ქვეყანას პირდაპირ ვიზღუდავს ჩვენ თავისუფლებას და უშუალოდ ძალადობს ჩვენზე. ეს არის წარმოუდგენელი რამ, ეს არის უარყოფა ნებისმიერი პრინციპის და ღირებულების, რაც კი შეიძლება გააკეთოს ფიზიკურმა ან იურიდიულმა პირმა. შესაბამისად, ჩვენთვის ეს არის თითოეული ახალგაზრდისთვის, ეს არის უბრალოდ რიგითი მოვლენა, როდესაც ჩვენი ქართული შოუ ბიზნესის წარმომადგენლები მიდიან უცხოეთში, უბრალოდ მიდიან ოკუპანტ ქვეყანაში, იქ ისინი ახალისებენ და ამხიარულებენ ჩვენზე მოძალადე ერს და ეს არის ყოლად დაუშვებელი და მიუღებელი ჩვენთვის. ამ შემთხვევაში ბასიანი გახდება რიგითი კეტატოპურია, რიგითი პავლიაშვილი, რიგითი ხუჯაძე, რომლებიც არიან პუტინის მეხოტბეები და სამეფო კარის მუსიკოსები, ასე ვთქვათ. გამარჯობათ. როგორც უკვე ისაუბრა სხვებმაც, ანალოგიურად ჩვენი აქ მოსვლის მიზეზი არის იგივე. და უბრალოდ ჩვენ პროტესტის, ჩვენში პროტესტი წევს ის ფაქტი, რომ კლუბი, რომელიც ახალგაზრდებში ჩვენთვის ასოცირდება თავისუფლებასთან, თავისუფლებისთვის ბრძოლასთან და ჩვენ გვახსოვს მაისში გადატანილი მთელი ეს ამბები, როდესაც ფაქტობრივად საქართველოს მოსახლეობის უდიდესი ნაწილი ახალგაზრდების გვერდში ედგა ბასიანს მაშინ, როდესაც მას უზღუდავდნენ თავისუფლებას. და დღეს ასეთი კლუბისაგან, ასეთი სივრცისაგან, იმ კლუბისაგან, რომელიც ჩვენთვის უნდა ასოცირდებოდეს თავისუფლებისთვის ბრძოლასთან, მიდის და კონცერტს მართავს მოსკოვში, უკრავს ოკუპანტისთვის, უკრავს პუტინისთვის, რომელმაც აგერც ახლა ახლახანს გახდა 10 წელი, იქიდან როცა მას შემდეგ გავიდა 10 წელი, როდესაც პირველად მოხდა საქართველოს ოკუპაცია და საქართველოს შემოჭრა. შესაბამისად, ასეთი ფაქტი ჩვენთვის არის მიუღებელი და მოვითხოვთ ბასიანის ხელმძღვანელობისაგან შეასრულოს ჩვენი მოთხოვნები. პირველ რიგში გამოიჩინოს ეროვნული ღირსება და შემდეგ უკვე გააუქმოს დაანონსებული ივენთი, რომელიც სექტემბერში უნდა ჩატარდეს რუსეთში. აგრეთვე გააკეთოს საჯარო განცხადება და აღიაროს ამ განცხადებაში საჯაროდ, რომ აფხაზეთი და სამაჩაბლო არის საქართველო და აგრეთვე აი ეს სააგიტაციო მასალა, რომელიც მიზნად ისახავს ყველამ გაიგოს სამის შესახებ, რუსეთი ოკუპანტია, რუსეთი ოკუპაციის შესახებ სააგიტაციო მასალა გააკრა კედელზე, ჩვენ თუ გავუკრავთ და თამაშობთ და ნებისმიერმა ტურისტმა, რომელიც მოვა საქართველოში და მივა ბასიანში, ნახოს, რომ ჩვენ და ბასიანი მათ შორის არ ვეგუებით ოკუპაციას და ჩვენ დღესაც ოკუპირებული ვართ რუსეთის მხრიდან. მადლობა. ერთიც რა, რომელიმე რომ მოგვიდეთ. მამუკა, მიდი, მამუკა. ჩვენ ჩაქცევთ.
ეს ახალგაზრდული ორგანიზაციის წევრი. მოთხოვნებზე რომ ვითხრათ, მოგეთ მოსაუბრეთ იგი რა არის თქვენი დამატების მოთხოვნა და რისთვის ხართ გასაგებია. ჩვენი პროტესტის მთავარი მიზანი და არსია არის ის, რომ კლუბი ბასიანი, რომელიც ჩემთვის სხვა ახალგაზრდებისთვის ასოცირდება თავისუფლებასთან, თავისუფლებისთვის მებრძოლ სივრცესთან და კლუბთან, ეს ორგანიზაცია სწორედ აპირებს, რომ წავიდეს და დაუკრას კონცერტი გამართოს ოკუპანტი ქვეყნისთვის, პუტინისთვის, ადამიანისთვის, რომელმაც დაგუხოცა ჯარისკაცები, რომელიც ზღუდავს საქართველოს თავისუფლებას და დღემდე აგრძელებს მოწოცავ ანექსიას. და შესაბამისად იმ კლუბისთვის, რომლისთვისაც ახალგაზრდები, მოსახლეობის ძალიან დიდი ნაწილი იბრძოდა, რომ კლუბს ქონოდა თავისუფლება, ასეთი ორგანიზაციისაგან მინიმუმ შეურაც მყოფელია ჩვენთვის და სხვა ახალგაზრდებისთვის მსგავსი ქმედება. და სწორედ ჩვენი მოთხოვნა და სურვილი და საზოგადოების დიდი ნაწილის მოთხოვნა და სურვილი არის ის, რომ ბასიანმა გააუქმოს თავისი ივენთი. ალბათ ბოდიშიც უნდა მოიხადოს იმისთვის, რომ მსგავსი გადაწყვეტილება მიიღო და რაც მთავარია, საჯაროდ აღიაროს ის ფაქტი, რომ რუსეთი არის ოკუპანტი. აი ამ საკითხო მასალას რუსია ოკუპანტს დავაკრავთ კლუბის შესასვლელში, რადგან ყველა ტურისტმა და ყველა სტუმარმა, რომელიც მოვა ბასიანში, იცოდეს, რომ ჩვენ ქართველები და მათ შორის ბასიანი არ ეგუება ოკუპაციას და ჩვენ ამას ვეცინააღმდეგებ. ძალიან დიდი სურვილი მაქვს, რომ ბასიანის ხელმძღვანელობამ ეს სტიკერები არ ჩამოხსნას კიდე. რეზიკა. რამდენიმე თვის წინ კლუბი ბასიანი იყო ადგილი, საიდანაც დაიწყო ახალგაზრდული საფეხბურთო ტალღა. და ამ საფეხბურთო ტალღის თავადი მიზანი იყო ძალადობის გაუმჯობესება და კონსულტების დაცვა. დღეს კლუბი ბასიანი აკეთებს აბსოლუტურად რადიკალურ განსხვავებულ ნაბუჯებს გამს მიდის ქვეყანაში, რომელიც უშუალოდ ძალადობს ჩვენზე და რომელიც პირდაპირ გვიზრდოს თავისუფლებას. ეს არის ყველა გაუმარჯვებული. ჩვენ მოვითხოვთ კლუბი ბასიანის ხელმძღვანელობისაგან პირველ რიგში გააუქმოს დაგეგმილი და არარსებული ივენთი, აგრეთვე საჯარო განცხადება გააკეთოს მოიხადოს ბოდიში და ის ევროპის სხვა ორგანიზაციებმა გააკეთეს ეს მოიხადოს ბოდიში და თქვას, რომ აფხაზეთი და სამაჩაბლო არის საქართველოს ნაწილი და აგრეთვე სააგიტაციო მასალა, რომელსაც აფხაზეთი ბრალში უთხოვთ გარეთზე არ ჩამოვიდეს და ეს ყველა ტურისტმა და ყველა სტუმარმა ბასიანისა ნახოს, რომ ჩვენ ქართველები არ ვეგუებთ ოკუპაციას და ჩვენ არ ზარმაცავთ ბოდიში მას, სანამ რუსის ჯარი იქნება ჩვენს ტერიტორიაზე. რაც შეეხება იმას, რომ თითქოს ბასიანი ჩადის სხვის დაგეგმილ მომზიებაზე, რომელიც ისედაც რუსეთის მიერ საპროტესტო მუხტს ინარჩუნებს, ეს არის რა თქმა უნდა ყოველთვის შეფუთვა არის მათი რეალური ბიზნის იმ ჩასვლის და რაღაც ფინანსური სარგების ნახვის, ვინაიდან ფაქტი არის ერთი. რუსეთში, ქვეყანაში, რომელიც ოკუპირებულია ჩვენი ტერიტორიები, ჩადის ქართველი, ქართული ჯგუფი, შოუბიზის წარმომადგენლები, კონკრეტული კონცერტის ჩასატარებლად. შესაბამისად, აქ ეს არის გაუმართლებელი ისევა დაგვაჩნია ქართველებს და მათ შორის ამ გუნდს მან გვარი მოთქვას და ჩვენ აქ არ ვართ მხოლოდ ბასიანის საწინააღმდეგო მოსული, ჩვენ მეწინააღმდეგებით ნებისმიერი ქართული შოუ-ბიზნესისთან ასე წასულ პირებს რუსეთში, რომლებიც ძალიან დიდი არის მსოფლიო რომ თქვა და მარტივად რუსეთს გარდა კიდევ 300-მდე სახელმწიფო არსებობს. ზაქსნილია ყველგან, არ არის აუცილებელი მხოლოდ რუსეთში წავიდეთ და ფინანსური საშუალებების მიღება შეფასდეთ, შეგვიძლია მიჩიერ და ასე ვთქვათ, ძალიან მაღალი ავტორიტეტის მქონე ადამიანი. არ არის აუცილებელი წავიდეთ და ამ შემთხვევაში თქვა ბასიანი დაემსგავსება უჯაძეს, დაემსგავსება თოქურიას, დაემსგავსება პავლიაშვილს და კიდე სხვა ძალიან ბევრი ქართველს, რომელსაც მაინც და მაინც ავტორიტეტი არ აქვს ეთილი და კარგი საქართველოში. მადლობა. წამოდით მეგობრები, თუ შეიძლება დავაკრათ ეს ჩვენი სტიკერები. ეს სპეციალურის პარასტიული არის, სავარაუდოდ ივენთიც იგეგმება ბასიანში და ალბათ ბევრი სტუმარი იქნება. ჩვენ აუცილებლად მოვალთ და შევამოწმოთ სამომავლოდ სტიკერები არის თუ არა კლავ ადგილზე. ძალიან ძალიან დიდი სურვილი მაქვს, რომ დარჩეს ეს სტიკერები.
დარჩეს და არა აქიონ, იმიტომ რომ ეს პირველში მათი პრესტიჟის ამბავი არის. Ну ჩაიგდება თავს უხერხულ სიტუაციაში და ну მოიწევენ საკუთარ თავზე მაჭახელას სიტუაციაში ყოფნას, შესაძლოა შემდეგ ბუდიშების მოხდა მოუწევთ და შესაძლოა შემდეგ იტყვიან რომ შესაძლოა შემდეგ გათავისუფლება მოუწევთ კიდე თანამშრომლებს. ასე რომ მოდით ეს ბანერები დარჩეს, ეს არ არის ბასიანის წინააღმდეგ მიმართული სტიკერი, ეს არის რუსეთის წინააღმდეგ მიმართული, რომელიცაც ოკუპირებული აქვს ჩვენი ტერიტორია და ჩვენ მას წინააღმდეგ უნდა გავუწიოთ მანამ, სანამ ისინი იქნებიან ჩვენს ტერიტორიაზე. როდესაც წავლენ, შემდეგ უკვე შეგვიძლია ვისაუბროთ სავაჭრო ურთიერთობებზე, შოუ ბიზნესის გართობაზე და სხვა სხვაზე. დღეს სხვანაირი მოცემულობა გვაქვს. მინდი ჩადი. ალა ეს თუ ბატონო ჯუხტება კიდეც და ჩემი აზრით ძალიან ასე თქვა დადებითი ტონი იქნება ეს თუნდაც ტურისტებისთვის, მათ შორის რუსი ტურისტებისთვისაც, რომლებიც თავიანთ ქვეყანაში ფაქტობრივად ზომბირდებიან პუტინის საინფორმაციო საშუალებებით და ეყოლა მართლაც რომ ჩვენ კი არ გქონდა აგრესია და ჩვენ კი არ გქონდა კონფლიქტი აფხაზეთთან და ოსეთთან, არამედ კონფლიქტი გამოიწვიან რუსეთმა, ისინი ჩაერივნენ შიდა პოლიტიკურ ვითარებაში საქართველოში, ისინი ხარჯუჭენ სეპარატიზმს საქართველოში და ეს ყველა უნდა იცოდეს, მათ შორის დიდითმა რუსმა ტურისტებმაც, რომლებსაც უბრალოდ განსხვავებული ინფორმაცია აქვთ, რომლებსაც უბრალოდ ტუნი აქვთ მოწამული პუტინის საინფორმაციო ერთი იქით გავაკეთეთ, იმიტომ ეს კარგი. სარი. აი ჯუბი. აი ამ ჯუბი. ეს კარგი ფიქრობაში მიმდინარეობს. სტარტაპი. ხო. აა. მადრა, ეს არის სტადიონის ის და სტადიონს რა პრობლემა არ მაქვს. სუცხოვაცებთ რაღაცას, პირიქით ეს სტადიონი სულ არის ეროვნული სტადიონი არა და ეროვნული შინაარსის მქონე სტიკერს ვაკრავთ, რა შესაძლებამისად არ ამგონია რა პრობლემა იქნება.